other than Reus. ჩვენ წინ ვართ ყველა ოპე იმან პოლიციამ გამოგვიყვანა იმიტომ რომ მოგვდები იქ ჩვენ და ჩვენ ჟურნალისტების მიმართ რაღაც ხდება აგრესია. მარიკა გოცირიძეა დაკავებული თუ არ ცდებით. ის ყოველ შემთხვევაში პოლიციის მანქანაში მყოფობა უკვე. არ არის დაკავებული, არ არის. აჰა, როგორც ჩანს, ის არ არის დაკავებული, სავარაუდოდ მოარიდეს უსაფრთხოების. უსაფრთხოების მიზნით გადავყავართ. ეს სალომე ბოკუჩავას ხმა არის. აი სალომე